რუსთავში რჩეულიშვილის, თბილისის, ჩაპაევის, გიორგაძისა და ჯავახიშვილის ქუჩებზე ავარიული შენობების გამაგრება, რეაბილიტაცია იწყება. რუსთავის მერმა მოსახლეობას პროექტი პირადად გააცნო. პროექტის ღირებულება 4 მილიონ ლარზე მეტია. რუსთავში ჯამში 2022 წლის ბიუჯეტით გათვალისწინებულია 4 მილიონ ლარზე მეტი იმისთვის, რომ ავარიული სახლების რეაბილიტაცია გამაგრების პროცესი დაიწყოთ. და ნამდვილად უნდა ვთქვათ, რომ რამდენიმე კორპუსი განსაკუთრებით სწრაფ ჩარევას საჭიროებს. დღეს ვიყავი რამდენიმე მისამართზე, შევხვდი მოსახლეობას, ვანახეთ პროექტები, რომლის მიხედვითაც ძალიან მალე დაიწყებ სწორედ რეაბილიტაციის სამუშაოებს. დიდი ხნის განმავლობაში არის ეს პრობლემა და რა ვიცი მე ვერ კეთდებოდა და ახლა ძალიან დიდი მადლობელი ვარ ქალბატონო, ქალბატონი ნინოსი, მისი გულისხმიერების, მისი ასეთი ყურადღების, რომ დაინიშნა მერაც და უკვე პირველივე პრობლემა აღმოფხვილია.